ჩვენი ყოველდღიურობა. ცხოვრების მთავარი დეტალები, სადაც გემოვნებაზე დაუბენ. ჩვენთან მოგონებები ცოცხლდება. თამარა სივრცე. სივრცე. სულ სხვანაირი საუბრებისთვის. გამარჯობა, მოგესალმებით ჩვენო რადიო მსმენელებო და ჩვენო ინტერნეტ მაყურებლებო. მე შეგახსენებთ, რომ დღეს სამშაბათია და ტრადიციულად თქვენ ახლოს თამარას სივრცეში იმყოფებით. ჩვენს დღევანდელ ეთერს, როგორც ყოველთვის უზრუნველყოფენ სატელევიზიო ნაწილს ნიკო შენგელი და დაჩიკა ჩეჩილაძე, ხოლო მთავარი გამხმავანებელი ისევ გიორგი სარალიძე გახლავთ. ახლა რაც შეეხება ჩემს დღევანდელ სტუმარს, რომელსაც კარგა ხანია ველოდები, ვუტრიალებ, რადგანაც თქვენ მიჩვეულები ხართ, რომ რაღაც სხვანაირი სტუმრები მომყავს ხოლმე და სხვანაირი პრინციპით ვარჩევ, თავის საქმეში ისიც ასეთი გამორჩეულია, ხო? და იმდენად დაკავებულიყო მე რამდენიმე თვეა ველოდი, რომ ამ დღემდე მოვსულიყავით, მოვწყვიტე მის საქმეს და ბოდიშ ვუხდი ყველა იმ ადამიანს, ვისი წილი საათებიც ახლა მე ასე ვთქვათ მოვიტაცე და დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ დღევანდელ დღეს ყველასთვის საჭიროა. ქალისთვის, კაცისთვის, დიდისთვის, პატარასთვის მათი მნიშვნელობა არის ძალიან დიდი და ფაქტობრივად უპირველესი. ხო და დღევანდელი ჩემი სტუმარი გახლავთ ევროპის გეშტალ თერაპევტთა ასოციაციის მიერ სერტიფიცირებული ფსიქოთერაპევტი თეონა ნაჭყებია. დიდი მადლობა თეონა, კიდევ ერთხელ რომ მოიცალე და მოხვედი და კიდევ ერთხელ ბოდიშ ვუხდი ყველა იმ ადამიანს, ვისაც გამოვტაცე თქვენი თავი და მადლობელი ვარ დღევანდელ დღეს ჩემ სტუდიაში თქვენი მობრძანებისთვის. პირველ რიგში პირდაპირ დავიწყოთ გადაცემა იმით, რომ რანაირ ყოფაში ვცხოვრობთ ჩვენ დღეს. ისე მაინტერესებს თქვენი როგორც სპეციალისტების დამოკიდებულებაც და თან თქვენს ჩვენი თანამედროვე ხართ, გარდა იმისა რომ ხართ სპეციალისტი და ფსიქოთერაპევტი, თქვენს ცხოვრობთ ამ ყოფაში. სად ცხოვრობთ ჩვენ დღეს? რა ქვია ამ დროს? უპირველესად მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა თქვენს არაჩვეულებრივ და გემოვნებიან გადაცემაში მოპატიჟებისთვის და ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა არის, სად ცხოვრობთ, იმიტომ რომ ჩვენ როცა განვიხილავთ ადამიანს, ანუ დღევანდელ დღეს ვინ არის, როგორი არის ადამიანი, პირველ რიგში ვეხებით იმ ველს, სადაც ადამიანი არსებობს და სადაც ადამიანი ცხოვრობს. და დღევანდელი ჩვენი ყოფა არის საოცრად სწრაფად განვითარებადი, მაღალ ტექნოლოგიური ეპოქა არის ის, რა დროშიც ჩვენ გვიწევს ცხოვრება და ადამიანი ძალიან დიდი გამოწვევების წინაშე დგას. პირველ რიგში ეს ეხება ადაპტაციას, რამდენად ის ადაპტირდება თანამედროვე გარემოსთან, აი მოთხოვნებთან, რასაც უწესებს გარემო, რამდენად შეუძლია მას სწრაფად მოახდინოს ადაპტაცია. თუ 50 წლის წინ ეს იყო საკმაოდ მდორე და ნელი პროცესი, დღეს ბავშვსაც, ახალგაზრდასაც, შუახნის ადამიანსაც და ხანდაზმულსაც უწევს, რომ ამ სიახლეებთან ის იყოს ძალიან მობილური და ძალიან სწრაფად აითვისოს ის სიახლეები, რაც გვეძლევა გარემოდან. აი, როგორც სპეციალისტი მე რომ აკვირდებით, რანაირად დაძლებენ ამას ადამიანები, მიყვებიან ამ პროცესს, თუ უჭირთ, თუ ყოფა მოიტანა და რაღაცნაირად ფეხს უწყობენ, თუ აი რაში ვართ ახლა ჩვენ? მე აი ასაკობრივად დავყობდი მაგალითად, აი ბავშვებთან მიმართებაში ბავშვობით დავიწყებდით, არის გარკვეული სირთულეები, რა თქმა უნდა, არის დადებითი რაღაც მოცემულობები, რასაც თანამედროვე ეპოქა ბავშვებს აძლევს, ეს არის ინფორმაციის, ანუ ულევი, ზღვა ინფორმაციის მიღების საშუალება, არსებობა და თან გაუფილტრავი, ხო? თვით განათლების მიღება, ნუ ფილტრს ამ შემთხვევაში ოჯახი
ხიდა მშობელი უნდა ასრულებდეს აუცილებლად, იმიტომ რომ კი ეს მედია სივრცე არის სრულიად უკონტროლო და სრულიად თავისუფალი, ესე რომ ვთქვათ, იქ არ არის არანაირი შეზღუდვა და ეს ყოველთვის არის ოჯახის და მშობლების პრეროგატივა. როგორც დადებითი საკითხი რო განვიხილოთ ბავშვებისთვის, არის ასევე უარყოფითი გამოყოფტი უკვე აი ამ სიტუაციიდან გამომდინარე, ბავშვი ხდება ეკრან დამოკიდებული და მას ეგ ძალიან დიდი პრობლემები არის ბავშვებთან სოციალიზაციის. მართლა? კი. ის რომ გვიან იწყებენ ლაპარაკს, ესეც დადგენილია უკვე და ამასთან კავშირშია, რომ ბავშვებს არ უნდათ ერთმანეთთან ლაპარაკი. Ამას შეიძლება ქონდეს სხვადასხვა მიზეზები, ეს რაც არის განვითარებასთან დაკავშირებული, განვითარების შეფერხებასთან დაკავშირებული, მაგრამ რა თქმა უნდა, გარემო ხელს უწყობს ამ პირიქით, გარემო აფერხებს განვითარების პროცესს, როგორც ბავშვთან, ასევე მოზარდთან, ასევე ახალგაზრდა თაობასთან და ასევე უკვე მოწიფულ ადამიანებთანაც. იმიტომ რომ ეკრან დამოკიდებულება ჩვენ მარტო ბავშვებთან არ გვხვდება, ეს გვხვდება ჩვენ ზრდასრულ ადამიანებთან ანებთანაც და გვხვდება ისეთ ველში და ისეთ სივრცეში, სადაც ადამიანს წარმოდგენაც არ აქვს უკვე, რომ ის არის ეკრან დამოკიდებული. რატომ? იმიტომ რომ დღევანდელ დღეს იმდენად არის ეს ტექნოლოგიები განვითარებული. ტელეფონი რო ავიღოთ, ტელეფონმა შეითვისა ბევრი ფუნქცია ძალიან. ის არის ახალი ამბავიც, მეგობრებთან საკონტაქტო საშუალებაც, ანუ სამსახურეობრივი რაღაც შესრულების წყაროც, ესე რომ ვთქვა, შესაძლებლობა. სათამაშოც, მეგობარიც. ფერი, აბსოლუტურად ყველაფერი დღევანდელ დღეს შეითავსა ტელეფონმა და დღევანდელი ადამიანის, ესე რომ ვთქვა, ის ხეულებრივი მდგომარეობა არის რაღაც ესეთი მოხრილი, თავჩაღუნული ესეთი სილუეტი, რომელიც იმდენად უკვე თვალმა შეიჩვია, რომ ჩვენთვის რაღაც უცნაურობასაც კი აღარ წარმოადგენს. ბავშვებთან დაკავშირებით მე აქვე ისე გამიჩნდა თავში, ახლა მომივიდა აზრა. ძალიან ხშირად მესმის და უჩივიან ბავშვებში კვებით პრობლემებს, რომელიც თურმე პედიატრებიც, ნუტრიციოლოგებიც, დიეტოლოგებიც ყოველთვის ურჩევენ მშობლებს, რომ ეს არ არის მოდა, ეს გახდა უკვე საჭიროება, რომ ფსიქოლოგი ჭირდება ბავშვს. ფსიქოლოგი ჭირდება ბავშვს. აქ არის ორივე ტიპი. ან უმადობა კი არა და კატეგორიულად უჭმელობა და მეორე არის სულ მუდმივად რაღაცა ჭამის პროცესში. აი ამ მხრივ რა ხდება? აი ძალიან საინტერესო და აქტუალური კითხვა არის, იმიტომ რომ გუშინ მქონდა ზუსტად საუბარი უცხოელ კოლეგასთან ამ თემაზე და არა მარტო ჩვენთან, არამედ ეს ალბათ მსოფლიო პრობლემა არის, ბავშვები და მათი ასე ვთქვათ კვებითი კულტურა. იმიტომ რომ ამას ძალიან ღრმა ფესვები აქვს, გარდა იმისა რომ დღევანდელ დღეს აი ისევ გარემო რომ ავიღოთ, გარემო გვაძლევს ჩვენ ძალიან ბევრ ისეთ პროდუქტს, რომელიც საფუძვლად ედება ჭარბ წონას, რა თქმა უნდა, და უკვე შემდგომში დაავადებებს. ხო. მაგრამ ამაში კიდევ თამაშობს მე, აი როგორც ფსიქოთერაპევტმა მე მინდა რომ ოჯახს შევეხო ამ შემთხვევაში, ოჯახი როგორც კულტურის და როგორც ტრადიციების რაღაც ისეთი პირველ წყარო საწყისი ბავშვისთვის, რომ აი როგორ ხდება კვებითი კულტურა, როგორ არის ოჯახში, როგორ სადილობენ, როგორ ვახშმობენ, როგორ საუზმობენ ისინი, რა საკვებს მიირთმევენ, რა საკვებს ანიჭებენ ისინი უპირატესობას. აი მთლიანად ეს არის ძალიან გლობალური და ძალიან მასშტაბური საკითხი, რომელიც აი მარტო რაღაც ერთი მიმართულებით არ განიხილება, განიხილება უფრო აი ამ ფუნდამენტიდან გამომდინარე, რასაც ქვია ოჯახი. დღევანდელ დღეს ჩემი დაკვირვებით სულ უფრო და უფრო იშვიათი ხდება ის სიმჭიდროვე და ის ოჯახური სიახლოვე, აი ეს კულტურა, როგორიც არის ერთად ვახშმობა. ან ეს იყო ადრე რაღაც ესეთი რიტუალი, ქონდა ოჯახს, რომ ოჯახი იკრიფებოდა, ნუ შეიძლება კვირაში ერთხელ, ზოგი ყოველ საღამოს, სხვადასხვანაირად ქონდათ ეს გადანაწილებული ადამიანებს და ისინი აი ამ
vârșmiz, ai magi disirglu, răgat eset ertianobas, dar răgat emoțiul găușir să-mi carepnen ertmane. Tânda, bună brivierom, asetic obisdrosic, șeudlebeli arse bobdes, fast foodi, șeudlebeli arse bobdes, iseti sag obi romelit, arajan sagi romelit, ai samt uharo, tadamien șeudle tropi tapir, containere bidan, mirtan, elanairi servire bista, elanairi răgat estetiuri, მხარის მოწესრიგების გარეშე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას კი და კვების ერთ-ერთი დარღვევი, ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება ჩვენ განვიხილოთ, რომ აი ეს კულტურა კვებაში, აი ეს რაღაც მოცემულობა თვითონ რაც ადრე ქონდა კვებას მინიჭებული დღეს აღარ არის, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ ადამიანები როგორ დადიან ქუჩაში და როგორ ჭამენ აი ძალიან ისეთი უხეში სიტყვა არის, მაგრამ როგორ იკვებებიან ქუჩაში სირბილის დროს, ფაქტობრივად ხო? ანუ კვება, რომელიც ესე ძალიან ჭირდება თვითონ ადამიანის ცნობიერებას, ფსიქიკას, რომ იცოდეს, რომ ის ორგანიზმი მარტო პირის იმით აპარატით კი არ იღებს ამ საკვებს, არამედ თვალი, ყური, ეს შეგრძნებები ჩართული არის ამ პროცესში და ადამიანს ხშირად რჩება ხოლმე ეს დაუნაყრებლობის შეგრძნება და ეს არის მე რაღაც საფუძველი უკვე უკვებითი დარღვევების. ხო, ხედავ. მე მყავდა ამ ადრე სტუმრად ნუტრიციოლოგი, არა ჩვეულებრივი ექიმი ნატა გაგუა, რომელმაც სხვათაშორის ასეთი რამე თქვა, რომ პირველ რიგში, როდესაც მშობელს მოყავს ბავშვი ჩემთან, რა თქმა უნდა, არასრულწლოვანს მშობელი ყოველთვის ესწრება, ძალიან ხშირ შემთხვევაში იკვეთება ისე, რომ მშობელს უფრო ჭირდება, ვთქვათ, ფსიქოლოგი, იმიტომ რომ იქ მე ვხედავ, ჩემი მხარე არის მეორე ხარისხოვანი, ექიმის ჩართვა იქ არის მეორე ხარისხოვანი, იმიტომ რომ ჯერ არის ფსიქოლოგიური პრობლემა დასალაგებელი, ან ორივე ერთად პარალელურ რეჟიმში. ხშირ შემთხვევაში ეს მშობელს უფრო ჭირდება, მაგრამ ამასთან ერთად უკვე მოვიდა ის დრო, რომ როგორც ბავშვები დაყავთო, ვთქვათ, ცეკვაზე, მუსიკაზე, მათემატიკაზე და ინგლისურზე და ასე შემდეგ დასწავლიანო, აი ასეთი ტიპის უნდა გახდეს კვების სწავლება. როგორ, რანაირად, რატომ უნდა იკვებოს, რომ ეს არ არის მხოლოდ რაღაც იმისთვის საჭირო და მე მგონი მოვანელნელა ეგრო სკოლებშიც ალბათ რაღაცნაირ ენაზე ან რაღაცა დონეზე თლათ ოჯახების იმედად რო არ ვიყოთ. აი თქვენ დავსვით ესეთი კითხვა, რომ რანაირ გარემოში ცხოვრობს დღეს ადამიანი და გავაგრძელებ და ამ თემასაც თან ჩავრთავ. ეს არის გარემო დღეს, სადაც აი თვითონ სკოლა და ბავშვი არის აბსოლუტურად გაუცხოვებული, იმიტომ რომ სკოლა დღეს თანამედროვე გამოწვევს, ან მოთხოვნებს ვეღარ პასუხობს, ეს შემიძლია ხმამაღლა თქვა, იმიტომ რომ თანამედროვე ბავშვები აი ესე მაღალტექნოლოგიური განვითარებიდან გამომდინარე არიან ძალიან ინფორმირებულები, ძალიან განვითარებულები და ალბათ არ მიწყენ ზოგიერთი პედაგოგი მათ უფრო მეტი ინფორმაცია აქვთ ამ თუ იმ საკითხზე, ვიდრე თვითმასწავლებელს და სკოლაში აი სკოლა რაღაცნაირი ისეთი უფუნქციო ხდება უკვე ნელ-ნელა იმ თვალსაზრისით, რომ იქ არის ძალიან ბევრი არასაჭირო ისეთი საგანი, რომლითაც თანამედროვე ბავშვის უნარჩვევები უკვე აღარ ვითარდება. აი კიდევ გავიხსენებ ჩემ კოლეგასთან საუბარს და ესეთი ის იყო აზრი იყო გამოთქმული, რომ სკოლაში ძალიან აუცილებელი არის თვითონ ამ საგნის შემოტანა, იმიტომ რომ ბავშვს ქონდეს უკვე მიმართულება, ქონდეს ცოდნა კვების შესახებ, რადგან ეს მის სიცოცხლეს, ანუ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არის, ეს ისეთი ის არ არის უბრალოდ, რომ რაღაც განვითარებას ან რაღაც უნარჩვევებს, ხო, რა თქმა უნდა. ეს არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი საგანმანათლებლო ხაზი, ესე რომ ვთქვათ, რომელიც მე ვფიქრობ, რომ თანამედროვე სკოლას აუცილებლად ჭირდება. Ну, მე აღარ შევეხები უკვე ისეთ საგნებს, დაუშვათ, როგორიც არის იგივე ფსიქოლოგია, იგივე ფილოსოფია, რომელიც დღეს ჩვენ სკოლებში არ ისწავლება და ვფიქრობ, რომ ჩვენი დღევანდელი თაობა არის მზად იმისთვის, რომ ეს მეცნიერება
ბევრი სათანადო შეიძლება. ცოტა მიაწოდო, ხო? თეონა, იცით რა მინდა გითხოთ? ეხლა რამდენჯერმე უკვე ვახსენეთ თქვენი მუცხოელი კოლეგები და ყავთ ბევრი პაციენტი ქართველები, ალბათ უცხოელებიც, მაგრამ მე ქართველი მაინტერესებს. როგორც აკაური, ასევე ონლაინ უცხოეთიდან იღებთ პაციენტს და რაღაცა შედარებასავით მინდა, როგორია დღეს ქართველი ემიგრაციაში? რა არის ახლა დღეს მათი ყოფა? თქვენ ხო გადასარევად გაქვთ ხელისგულზე ჩვენების ამბავიც? თავისი მინუსებით და პლუსებით და იქ წასულებისაც, რომლებიც თქვათ შეიძლება არ არიან მხოლოდ თავის გადასარჩენად და აქ ფულის გამოსაგზავნად წასულები და მათ უკვე კარიერაც აქვთ აწყობილი და გადასარევად გრძნობენ იქ თავს, მაგრამ მაინც რაღაცა არის. კი, მე რამდენიმე კატეგორიას გამოვყოფდი, განსაკუთრებით ალბათ ეს საინტერესო იქნება, რომ ქალბატონებზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ბევრი მამაკაციც არის წასული ემიგრაციაში იმისთვის, რომ ოჯახს შეუქმნას უკეთესი პირობები და ესენი არიან ქალბატონები, რომლებმაც დათმეს. მართლა? დათმეს ძალიან ბევრი რაღაც. ეს არის პირველ რიგში შვილები, იმიტომ რომ განსაკუთრებულად რთული არის მათი ყოფა ბავშვების გარშემო და მე ვიცი ადამიანები, რომლებმაც დატოვეს ძალიან პატარა ასაკში თავიანთი შვილები და ისინი ფაქტობრივად გაიზარდნენ, მოზარდობა გაიარეს, დასრულობაში შევიდნენ, ისე რომ მათ დედასთან კონტაქტი არ ქონიათ. და მეორე არის ქალები, რომლებიც ესე ვთქვათ, გაუხმაურებელი ძალადობის მსხვერპლი იყვნენ და რომლებიც იძულებულები გახდნენ, რომ აი ეს ხარკი გადაეხადათ თავისი ოჯახისთვის, მოეპოვებინათ თავისუფლება და ყოფილიყვნენ მოძალადე ოჯახის წევრებისგან ცალკე. გადაიმალნენ ფაქტობრივად და გადაიხვეწნენ. კი, ანუ ესე რომ ვთქვათ, ხო, გადაიხადეს. კიდე არის დღეს გადასახადი ასეთი თავისუფლებისთვის. კი, ძალიან ბევრი არის დღესაც, იმიტომ რომ ეს საკითხი დღესაც აქტუალური არის და დღესაც ჩვენი რეალობის ნაწილი არის სამწუხაროდ. ყველაზე მეტად ალბათ უფრო ბავშვები არიან დაზარალებულები ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ისინი ისეთი მნიშვნელოვანი ფიგურის გარეშე იზრდებიან, როგორიც არის დედა. ეს შესამჩნევია, ხო? ძალიან. აი გაიზარდნენ ეს ბავშვები. მე ძალიან მაწუხებს ეგ, განსაკუთრებით. ჩემთვის ყოველთვის სხვანაირია ხოლმე ემიგრაციაში მყოფი ადამიანების შვილები. მიუხედავად იმისა, კარგად არიან თუ არა, მე გამორჩეული დამოკიდებულება მაქვს რატომ? მათ აქვთ ისეთი განსაკუთრებული დეფიციტი, როგორიც არის სიყვარულის დეფიციტი, სითბოს, მზრუნველობის, ანუ ყველაფერი იმ დედობრივის, რასაც მშობელი დედა აძლევს და შეიძლება მისცეს ბავშვს. ეს ძალიან ისეთი სევდიანი არის, ესე რომ ვთქვა. და იცით რა მინდა გითხოთ? აი დღეს ახლა უკვე აი ამ ჩვენ დღევანდელ ყოფაში კოლეგიალურად მე მინდა გითხოთ ჩემს სფეროზე. ალბათ ხართ მაყურებელი ყოველ შემთხვევაში, როცა მოიცლით, რაღაცას ადევნებთ თვალს. როგორია ჩვენი აი მედლის ორივე მხარე ჩემი პროფესიის ადამიანების? მედია სივრცის წარმომადგენლების არა აქვს მნიშვნელობა, ეს იქნება პრესა, ტელევიზია, რადიო. ჩვენი ქცევის და ჩვენი ყოფის პლუსებიც და მინუსებიც. აი როგორც ფსიქოთერაპევტმაც და როგორც მაყურებელმაც. ძალიან რთული კითხვა არის და ძალიან უნდა ვეცადო, რომ ვუპასუხო. ხო, რა ვიცი, რაღაცნაირად შეკითხვას და ისევ დავიწყებ. აი
იმ კითხვიდან, რომელიც თქვენ დამისვით, რომ რანაირი არის ეს ჩვენი ყოფა და ჩვენი ყოფა არის ისეთი, რომ სულ უფრო და უფრო რთული ხდება, დადგინდეს ზღვარი რეალურსა და არარეალურ შორის. Da, ratom, როგორ ხდება ეს, ხო, ამიღოთ აი ესეთი მედია, ეს რა ქვია, საშუალებები, როგორიც არის Facebook-ი, Facebook-ი, Instagram-ი, სოციალური ქსელი, უკაც რა, სოციალური ქსელი, Instagram-ი, TikTok-ი და რა რისი დეკლარირება ხდება აქ, ხო? ადამიანი აჩვენებს იმ ჰიპერრეალობას საკუთარი თავისა და საკუთარი ცხოვრების შესახებ, რომელიც არის გაიდეალიზირებული და რომელიც არ შეესაბამება თვითონ რეალობას. გამოგონილი. კი. ეს ეხება ასევე პოლიტიკას, ეხება იმ მედია სივრცეს, რომელიც ავრცელებს ახალ ამბებს, ყალბახალ ამბებს, ეხება იმ საშუალებას, რომლითაც ადამიანები რაღაც სიახლეებს გებულობენ. და ნუ, რა თქმა უნდა, აქ ძალიან დიდი სიფრიზლე მართებს ადამიანს, რომ გაარჩიოს რა არის რეალური და რა არ არის რეალური ამ შემთხვევაში. იმიტომ რომ ჩვენი ველი ძალიან გაჯერებული არის აი ამ სიმულაციური და სიმულაკრული, ესე რომ ვთქვათ, რაღაც მოცემულობები და სიმბოლოებით, სადაც ჩვენ ხედავთ იმას, რაც არ არის და რაც რეალურად არის, ის არ არის ნაჩვენები. იმას არ გვაჩვენებს. უფრო ახლოს რომ მივიდეთ იმ საკითხთან, რომელიც თქვენ წამოჭერით, რა თქმა უნდა, აქ ძალიან მაღალი არის შინაგანი მორალის საკითხი ადამიანში, რამდენად აქვს მას ჩამოყალიბებული და განვითარებული შინაგანი მორალი, რომ მიუხედავად გარემოს მოთხოვნებისა, მიუხედავად ზეწოლებისა და გავლენებისა, რომლის ქვეშაც შეიძლება ის აღმოჩნდეს, როგორ შეიძლება მან, ესე ვთქვათ, არ დაარღვიოს ეს თავისი მორალურ კომპასს, არ აცდეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, კი. და ჩვენი ვალდებულება ადამიანების, ეს იქნება ჟურნალისტი, ფსიქოთერაპევტი, მასწავლებელი, ექიმი, ყველასი აბსოლუტურად არის, რომ მაქსიმალურად გქონდეს სიმართლის დანახვის, სიმართლის ლაპარაკის შესაძლებლობა. დღეს ძალიან ადვილად ხდება ხელმისაწვდომია ტყუილის და მართალის გადამოწმება ინტერნეტის სამყაროში, განსხვავებით წინა პერიოდისგან. ამიტომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. კი, აი ამ არარეალური ველის გააქტიურებას კიდევ უფრო მეტად ხელს უწყობს აი ესეთი ტექნოლოგიები, როგორც არის ხელოვნური ინტელექტი, სადაც შეიძლება რომ გააკეთდეს ისეთი კონტენტი, რომ ვერ გაარჩიო ადამიანისგან. და სულ უფრო და უფრო რთული არის, რომ დავადგინოთ ზღვარი, ანუ რა არის ადამიანის მიერ გაკეთებული და რა არის დაუშვათ ტექნოლოგიური რაღაცა, ასე ვთქვათ, ქმნილება. ეს ყველაფერი ერთად აღებული ძალიან გვიჭრის, ანუ უჭრის ადამიანს იმ შესაძლებლობას, რომ დაინახოს რეალობა, აი რა არის თვითონ რეალური მოცემულობა. და ასევე მინდა შევეხო სამომხმარებლო სფეროსაც, სადაც თვითონ ბრენდები და პროდუქტები ისეთნაირად, ასე ვთქვათ, არეკლამებენ თავიანთ, ანუ აჩვენებენ თავიანთ თავს, სადაც აქ უკვე ადამიანის იდენტობა და ადამიანის მოთხოვნილებები აბსოლუტურად სულ სხვა ხდება. ადამიანი ხდება მთლიანად დამოკიდებული ამ თავისი სოციალური სტატუსის თუ რაღაც სხვა მოსაზრებების გამო ბრენდზე და აქაც ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მნიშვნელოვანი რაღაც ისეთი რყევა აქვს თვითონ ადამიანის იდენტობას. თუმცა ეს არის ჩვენი რეალობის ნაწილი, ჩვენ ამასთან ვართ ადაპტირებული და სხვანაირად
alba ce uzlebeli aris, ragat robot munteni ambobda, unda ițhoro drois, ce sabamisata, eset arian, adamianis, mnișnolovani unariro, modzebnos resursi, tauis, tauși rom, ițhoros, drois, ce sabamisat. Icira, teona, eha ubralot, kamichta, eseti, githua. Arsebobs, am coegana și saertut, soplioși. Ყველა სხვადასხვანაირად უყურებს და აღიქვამს ინფორმაციას. განსაკუთრებით მე მინდა კითხოთ ესეთი რამ. ადამიანები, რომლებიც გავლენას ახდენენ საზოგადოებაზე. Არ ვგულისხმობ მარტო ვთქვათ პოლიტიკოს ან ვინმე ცნობილ ადამიანს. ეს შეიძლება იყოს მასწავლებელი მოსწავლესთან, ექიმი პაციენტთან, რაღაცა მშობელი შვილთან. Da, așa și când mă gobrobăși, să mă gram, o să-mi trăiești, ai rămas samagalito, an standard, iragat să-i seti, isro armovit ginot. Arsebops, scheuli se na, arsebops, chat smuloba, arsebops, mag iaji sam kauli me, magalte, ce am tu sau sam asnișneloba. Tomro, mertet sa vizit obaratia, da, kalșigan sa potrebit, eu la tu hotebi, raunda, rad omunda. Საერთოდ რამ ასია თუ არა ეს ამბავი, იმიტომ რომ ძალიან ბევრს ნიშნავს მაკიაჟი განსაკუთრებით. ხო და ცხოვრობენ რეჟისორები, დრამატურგები, ასევე არტისტები, რომლებსაც ვერ გამოაპარებ ვერც პაუზას, ვერც გახედვას, გამოხედვას, ინტონაციას, ეს ისეთი საფრთხილო ამბავია, როდესაც საზოგადოებაზე გავლენის მომხდენი ადამიანი გამოჩდება და საუბარს იწყებს და მერე საერთოდ ის ცდილობს რომ რამე გააკეთოს ამ საზოგადოებაში. ამიტომ ვკითხულობ, ხაი, მედალს აქვს ორი მხარე. მაგრამ მე მგონი ამ მედალს მხოლოდ ერთი მხარე აქვს ამ შემთხვევაში. ამიტომ ვახსენე ამდენი რამე რო შეულისენი და დაწყებული სანამ პირს გააღებს უკვე ვიცით ჩვენ რა უნდა. Ისეთ თქმა უნდა. Ამ გათვალისწინება დღეს ხდება. Მუშაობენ ამ მხრივ თქვენ როგორ ატყობთ, როდესაც უყურებთ ასეთ ტიპის ადამიანებს. Რამდენად არიან ისინი ამისთვის მზად? Არიან თუ არა ნამუშევარნი თავიანთ თავზე? Ან ვინ მუშაობდა მათზე? Ან ხარი შემთხვევა, როდესაც ზედა რამ ხელა ცვლილება ანეტა რა მოუვიდა? Და ასე შემდეგ, თქვენ როგორ სპეციალისტები ამას როგორ უყურებთ. Რა კარგი კითხვა თამარა, არაჩვეულებრივი, იმიტომ რომ სანამ საქმე გაფუჭდება ან გაკეთდება, ის იტყუება თუ მართალია, ამას ხვდებით მანამდე. Ძალიან მეხმიანება, იმიტომ რომ ცოტა ხნის წინ ზუსტად ერთ-ერთი პიროვნების გამოსვლას უყურებდი და ვფიქრობდი, რომ ამ ადამიანს თუ ყავს რჩეველი, თუ არსებობს ის ადამიანი, ვინც მას კრიტიკას უკეთებს, რას ლაპარაკობს, როგორ ლაპარაკობს, როგორ გამოხატავს თავის აზრს და ასე შემდეგ. Რა თქმა უნდა, ეს მე არ ვიცი, არ ვარ საქმის კურსში, ხო, ვინ როგორ რანაირად სარგებლობს და სარგებლობენ ალბათ ამ სერვისით. Მაგრამ რჩება ისეთი განცდა და შთაბეჭდილება, რომ ეს ძალიან აუცილებელი და ძალიან დასახვეწი არის განსაკუთრებით ჩვენ საზოგადოებაში. Იმიტომ რომ ადამიანები უყურებენ, ანუ ადამიანებისთვის არსებობენ ავტორიტეტები და ეს ავტორიტეტები დიდ გავლენას ახდენენ ადამიანებზე. Და ეს გავლენები რა მიმართულებით, რა გზით მოხდება, ანუ რა გავლენა, როგორი ტიპის გავლენა მოხდება საზოგადოებაზე, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Და რა თქმა უნდა, სასურველია, რომ მოხდეს საუკეთესო გავლენები და ის ადამიანები, რომლებსაც ამის გაკეთება შეუძლიათ და ეს ხელწიფებათ, ასე ვთქვათ, იყვნენ სათანადოდ განვითარებულები და მზად ამ გამოწვევისთვის, იმისთვის, რომ ჩვენი საზოგადოება კიდევ უფრო მაღალ საფეხურზე იყოს თავისი განვითარებით. ეს იქნება ავტორიტეტის არსებობას აქვს მნიშვნელობა. აი, ხო არის, აი ბავშვობაში მაგალითად ბავშვებს მოგწონს ვინმე,
ესეთი ვისაც ეგოგუებმა იციან ხოლმე რომ რაღაც ვისაც მეტი სამკაული უკეთი ან ვისაც რაღაცა წითელი პომადა უსვი აი უნდათ რომ გაიზდებიან გამოვიდნენ ის მაგალითად აი ამას აქვს მნიშვნელობა მერე კი რა თქმა უნდა მოზარდობის ასაკში ავტორიტეტი არის მნიშვნელოვანი ვის დაინახავს ვის მიბაძავს ეს მოზარდობის ასაკში. Ну, რა თქმა უნდა, მერე და მერე უფრო თუ ადამიანს ესეთი ავტორიტეტებისგან ის იქნება თავისუფალი და იქნება აბსოლუტურად აუთენტური პერსონა, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Ну, რეალურად ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ ავტორიტეტები არ გვჭირდება. Ან მაღალგანვითარებული საზოგადოება არის ის საზოგადოება, სადაც ავტორიტეტები არ არსებობენ, ნაკლებად არსებობენ. Და ადამიანს აქვს შესაძლებლობა, რომ მან გამოავლინოს თავის ავთენტურობა და იყოს ის, ვინც არის. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. Და იყოს ის ისეთი, რომელიც პასუხობს თანამედროვე, ანუ მის თანამედროვეობას და სოციალურ გამოწვევებს. თეონა, იცი რა მაინტერესებს ახლა უცბად არსებობს ხოლმე მაგალითად კომისიამ გადაწყვიტა კანონი ასე გვავალდებულებს ეს ასე მოითხოვს ის თქვა ინსტიტუტი ასე მოითხოვს და ასე შემდეგ ეს ხომ არ არის რაღაცა ისეთი შენობები ან ფურცელზე დაწერილი რაღაც ისინი ხო ადამიანებისგან კომისია ადამიანებისგან შედგება კანონს ადამიანები ადგენენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მე მაინტერესებს რისი რანაირები არიან დღეს ეს ადამიანები, ქალი და კაციც. ჩვენს დროს სხვანაირად გავიზარდეთ, არის რაღაცა თვისებები, რომლებსაც ამბობდნენ, რომ უფეს წინათ იყო ასე, თორე ახლა ასე აღარ არის. რა არის ის, რისი დეფიციტიც გვაქვს დღეს? ან ანატომიურად თუ ადამიანი არიცვლება? რაღაც რაღაცები ხო არის, რომელიც გონია რომ ასევე ფასეულობებში და მორალის თვალსაზრისით ალბათ არ უნდა იცვლებოდეს ყოველ შემთხვევაში. თუ შეგიძლიათ, რომ აი დამეხმაროთ დღევანდელ დღეს იმისთვის, რომ იყოს ყველაფერი ისე, როგორც ჯობს რომ იყოს ქვეყნისთვის პირველ რიგში და მერე ადამიანური ურთიერთობებისთვის. რანაირია დღეს ქალი და რანაირია კაცი? რა აკლიათ მათ? ის დეფიციტია? ან იქნებ რაღაცა მეტია ერეკით. Ну, ყველა ეპოქას ქონდა თავისებური დამოკიდებულების ფორმა, რომელიც აი ქალის და მამაკაცის ურთიერთობაში გამოიხატებოდა. ეს რო ავიღოთ რაღაც ადრეული პერიოდი, შუა საუკუნეები, ხო? რაღაც შექსპირის ეპოქა. აქ სხვანაირი იყო. რაინდის შექსპირება დღეს არის? რაი, წამოვედი მაინც რაინც ვეცი. ალბათ ვიღაცისთვის არის. ხო, ვიღაცისთვის არის. ვიღაცისთვის ეს დეფიციტური არის. და აი თქვენს პრაქტიკაში როგორ ფიქრობთ, რა არის ის მთავარი პრობლემა ალბათ, რაც ამ ადამიანებს აწუხებს? რა აქვთ მოსაგვარებელი, მთავარი? ალბათ გაუცხოვება. ხო, ეს თან ეს არ იქნება დაკავშირებული ფინანსურ ნაწილთან, ზუსტად ვიცი. ეს ვიტყოდი, რომ ძირითადად რაც ადამიანს აქვს როგორც რაღაც ისეთი ეგზისტენციალური პრობლემა, როცა ის მოდის თერაპიულ სივრცეში, ეს პირველი შეიძლება ვთქვათ, რომ ну, სხვადასხვა მიზეზებით არსებობს, რა თქმა უნდა, მაგრამ მე აი ეს მინდა გამოვყო, არის გაუცხოვება საკუთარ თავთან და გაუცხოვება გარემოსთან, ადამიანებთან. ანუ ადამიანების გაუცხოვება ერთმანეთთან, რაც კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს განაპირობა იმ ტემპმა, იმ სისწრაფემ, რაც ჩვენს ეპოქას ახასიათებს, ჩვენს დღევანდელობას ახასიათებს დღეს, ტექნოლოგიების ისეთ მაგანვითარებამ, სადაც ანუ ჩვენ შეგვიძლია რომ აი ვიდეო კოლით დავუშვათ, შევხვდეთ ერთმანეთს, იქ ჩავატაროთ რაღაც შეკრება, იქ საქმიანი იქნება
tu megobruli ikneba da ჩვენ დავკარგეთ კი ჩვენ ადამიანებმა დავკარგეთ ფიზიკურად დავკარგეთ ერთმანეთი ემოციურად დავკარგეთ ერთმანეთი ეს პანდემიამდეც ასე იყო პანდემიამდეც იყო კი ეს საფუძველი ამისი ჩაყრილი მაგრამ პანდემიამ ამას დააჩვია ადამიანები აი ჩამოაყალიბა როგორც ქცევა უკვე ადამიანებში ეს იზოლაცია მოთხოვნილება იზოლაციის მიმართ ანუ ნორმასავით გახდა და ნუ ვერ ვიტყოდი რომ ნორმასავით გახდა იმიტომ რომ ამის გამო ძალიან წუხან თვითონ ადამიანები და აწუხებთ ის რომ ისინი განიცდიან ამ განცალკევებას ისინი განიცდიან მარტოობას თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ იზოლაციის და პანდემიის პერიოდმა ძალიან დიდი საფუძველი მისცა ადამიანებში აი ამ გაუცხოების ჩამოყალიბებას. სხვათაშორის მე ხშირად მაქვს ხოლმე ვეკითხები და ძალიან მიხარია იმიტომ რომ სასწაული თაობა არის ეს ჩვენი ახალგაზრდობა და განსაკუთრებით როდესაც ვინც სასწავლებლად არის წასული ჩვენი ქვეყნის ფარგლებს გარეთ არ აქვს მნიშვნელობა 17 წლის ასაკი არის თუ 25, მაგრამ მაინც ისინი რაღაცნაირად ძალიან მორიდებით, თითქოს არ იმჩნევა სხვათაშორის, ხმამაღლა არც ამბობენ, მაგრამ რაღაცნაირად განიცდიან, უმთავრესი პრობლემა არის მარტო სულად ყოფნა იქ. კი, მთავარი პრობლემა ნამდვილად არის ეს, იმიტომ რომ ისინი წდებიან ისეთ საყრდენს, როგორც არის ოჯახი, აი ეს გარემო, სადაც დაიბადნენ, გაიზარდნენ და ამას ძალიან დიდი როლი უჭირავს ადამიანის ცხოვრებაში. ისინი ხვდებიან აბსოლუტურად განსხვავებულ კულტურულ ველში. ველში, ხო, თორე ახლა წასვლა მოსვლა შეიძლება ოჯახი ჩავიდეს ან ჩამოვიდეს, მაგრამ მაინც რომელიც ძალიან რთული არის განსაკუთრებით 17-18 წლის ადამიან მოზარდისთვის, მოდით ესე ვთქვათ, ხო? რომელიც რაღაც გარკვეულ ისეთ სირთულეებს გადის ფაზების თვალსაზრისით თავის ცხოვრებაში და მისთვის განსაკუთრებით ძალიან ძნელი არის ადაპტაციის გავლა ახალ გარემოსთან. იმიტომ რომ მას მარტო ახალ სოციუმში კი არ უწევს ინტეგრაციისთვის რაღაც ძალისხმევის გაღება, არამედ ის უნდა შეეგუოს იქაურ კლიმატს, უნდა შეეგუოს იქაურ რაღაცა ეს ადათ წესებს, კანონები აუცილებლად მან უნდა იცოდეს. და მოერგოს იქაურო. კი. და ყველაზე მთავარი რაც არის სწავლის პრინციპი, იმიტომ რომ ხშირად წასულ ადამიანებს როგორც პრობლემა იქხვდებათ, რომ აი სწავლა როგორც ესე როგორც აქ იყვნენ მიჩვეულები დასწავლის მეთოდებს, იქ ეს მეთოდები არის აბსოლუტურად სხვანაირი და ეს ძალიან დიდი პრობლემა არის დღევანდელი იმ ადამიანებისთვის, ვინც იმყოფება უცხოეთში და იქ იღებს განათლებას. ცირამიდა აქვე კითხო, როგორები არიან დღეს? თუ არის ხოლმე აი საუბარში თუ მოაყოლებენ, რას კითხულობენ, რას უყურებენ, რა როგორია მათი ინტერესი ამ მხრივ, ნუ ლიტერატურას, ფილმებს და რაღაცა სხვა ტიპის ინტერეს გულისხმობ? მე მინდა რომ ორი პოლარული ნაწილი გამოვყო აქ ადამიანების, რომლებისთვისაც საერთოდ არ არსებობს არც ლიტერატურა, არც ფილმები, არც არ აქვთ ამის მოთხოვნილება, აბსოლუტურად არანაირი ინტერესი არ გააჩნიათ. Ну, შეიძლება ვთქვათ, ეს არის 12, 14, 16 წელი, სადაც უკვე მშობელი ვეღარ არის ის ფიგურა, რომელიც ძალათი რაღაც წიგნს აწოდებს, ან რაღაც ფილმს აჩვენებს, ან რაღაც ზრუნავს მის ინტელექტუალურ განვითარებაზე. და მეორე მხარე არის ამ პოლარობის ბავშვები, რომლებსაც ძალიან დიდი ინტერესი აქვთ განვითარების, ლიტერატურის, იგივე ფილმების, იგივე შემეცნებითი შიმშილი აქვთ. მაგრამ მინდა ვთქვა, რომ ასეთები ძალიან ცოტანი არიან და აქ ძალიან დიდი როლი აქვს ოჯახს, ისევ და ისევ
ისე ხაზი მინდა გაუსვა დამშობლებს, იმიტომ რომ ისინი აძლევენ მაგალითს ყოველთვის ბავშვებს, როცა ბავშვი ხედავს მშობელს ტელეფონით ხელში, ის ბავშვიც აუცილებლად ტელეფონით ხელში იქნება და ბავშვი როცა ხედავს საღამოს რო რაღაც ოჯახი ან ფილმს უყურებს ერთად ან წიგს კითხულობენ ან ეს მაგალითი მისთვის არის სამაგალითო და ისიც იმეორებს იგივე ქცევას, რასაც აკეთებენ ოჯახში მშობლები. Ასე რომ ესე ვერ ვიტყვით, რომ არავინ არ კითხულობს ან ყველა კითხულობს. ოჯახი არის ის გარემო, სადაც ფორმირდება, ყალიბდება პიროვნებად ქცევა ხდება ბავშვის. Уф, თევნა ნელ-ნელა მიდის ჩვენი საუბარი დასასრულისკენ და იცით რაღაცნაირად რომ ჩვენი მუსაიფი ესე შვიდობი არა დაწყნარად დავასრულოთ და იმედის მომცემად, რაც ყველაზე მთავარია ჩვენი სხვადასხვა ასაკის და სქესის მაყურებლისთვის, რას უნდა მოვერიდოთ დღეს? აი, რჩევა და რეკომენდაცია რა იქნება თქვენთვის ყველა თაობისთვის? მოდი ამ შემთხვევაში მოზარდი გამოვრიცხოთ: ახალგაზრდა თაობა, შუახნის თაობა, ასაკოვანზე თავის თავად არაფერს აღარ ვიტყვი, რა ტიპის რჩევა შეგიძლიათ მისცეთ, რას მოვერიდოთ და პირიქით რას მივეცალოთ, რითი დავიტვირთოთ თავი, რომ რაღაცნაირად ახლა ამ ოფაში ადამიანებად მაინც რომ გადავრჩეთ. პირველ რიგში აი ამ ტერმინს გამოვიყენებ, ეს არის უკან ბუნებისკენ ადამიანი. ეს ყველაზე საუკეთესო არჩევანია დღეს ადამიანისთვის და მეორე ეს არის ეკოლოგიურობა და ჰიგიენა, შინაგანი, ფსიქიკური, რაც იგულისხმება, რაც გულისხმობს უფრო სწორად რას. ეს არის გარედან მიღებული ინფორმაციის ფილტრაცია. მიზან მიმართულად შერჩევა, რას უყურებთ, ვის უყურებთ, რატომ უყურებთ, როდის უყურებთ. ეს არის ემოციების გამოხატვის, ანუ ემოციური ინტელექტის განვითარებაზე მუდმივი შრომა. ეს ძალიან დიდი გამოწვევა არის დღეს ადამიანისთვის, იმისთვის რომ ის ჩვენი ემოციური ესე ვთქვათ ნაგროვები მასალა ჩვენთვის ტოქსიური არ გახდეს. ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, რომ ადამიანმა მეტად იზრუნოს საკუთარი თავის და გარემოს ეკოლოგიაზე. Уф, накаргия, მოსასმენად. შესასრულებლად ცოტა ცოტა რთული იქნება, მაგრამ იმ ადამიანებისთვის, ვისაც ამის მთქმელიც კი არავინ არ ყავს, ძალიან კარგი გადაცემა გამოვიდა დღეს იმისთვის, რომ რა ვიცი, გავითვალისწინოთ მაინც ყოველი შემთხვევისთვის და მივიღოთ რჩევა-რჩევად. მადლობას გიხდით დღეს ჩემთან მობრძანებისთვის. მე შევახსენებ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, რომ იშვიათად ხელში მოსაგდები ფსიქოთერაპევტი მყავდა დღეს სტუმრად, ქალბატონი თეონა ნაჭყებია. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. მე დაგემშვიდობებით მომავალ სამშაბათამდე.